Da, ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ანსამ რუსთავის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი ნატროშვილია ჩვენთან სტუმრად და ასევე ჟურნალისტი და პიარის სპეციალისტი გიორგი ბერიძე. Სამწუხაროდ ვერ დავასრულეთ უკრაინული სიმღერა, რომელიც იყო ძალიან თბილი და ძალიან კარგი გზავნილი, რა თქმა უნდა, სოლიდარობის თვალსაზრისით და ეხლა უკვე მოგვიყვევით ამ პოლონური ტურნის შესახებ, როგორ ჩაიარა და ესე ვთქვათ, როგორ განხორციელდა ზოგადად. Ramodenebe dghia ansambli Rustavi turnedan dabrunda, es turne datutuli iqo emotsiit tavistavat, imito rom teli psoplio gadaphara im didma globalurma omma, rasats romadel dghes Ukrainashi chven khedavt, es saumari mokmedebebi. Chveni gonebit, chveni iqopnit, ise Ukrainashi viqavit. Tumtsaga chveni solidarobit gamokhatet koncertebis tvalsazrisit asavma Rustavma solidarobo gamouchkhada ukrainelers ai pekhzda kumarebi ovatsiebs khedat maqurebeli tandatan emateboda radganats pirveli etris shemdeg koncertis chatarebis shemdeg polonelma maqurebelma gaigo ro asambli Rustavi khals utsveda ukrainel khalks da ასე ვთქვათ, გვეგონა რომ მაყურებელი ცოტა უფრო შეთქმულდებოდა, მაგრამ ეს პირიქით მოხდა. აჰა. პირიქით მოხდა. ყველაფერი უკრაინას უკავშირდება. კი ბატონო, იმიტომ რომ ჩვენც ესეთ რეჟიმში მუშაობთ, ახლა იყო მთელი მსოფლიოს ყურადღება მიპყრობილია ნატოს სამიტისადმი, მთელი მსოფლიო უყურებს, რა ხდება უკრაინაში და გვინდა თუ არ გვინდა ხო რაღაცა ადეკვატურები უნდა ვიყოთ ამ მოვლენებისადმი. ბატონო, რა მაინტერესებს ისეთ, აი ხედავთ ახლა კადრებს, რომ წარმოუდგენელი წარმატება არის პოლონეთი, კიდეც ცალკე თემაა, იმიტომ რომ ფაქტიურად უკვე აღარ არის გაყოფილი უკრაინა და პოლონეთი, იმიტომ რომ ტოლვილების უზარმაზარი რაოდენობა ჩადის და ყველაზე დიდ წილს პოლონეთი უწევს დახმარებას. თქვენ მერე უკრაინაშიც უნდა ჩასულიყავით, ხო, კონცერტებით, მაგრამ ნუ ომი რო დაიწყო, იყავით აპრილში დიდი საგასტროლო ტურნე იგეგმებოდა უკრაინაში, ერთვიანი ტურნე და ყველა ის ქალაქი, სადაც ჩვენ უნდა გაგვემართა კონცერტი, ანსამბლ რუსთავს დაბომბილია და განადგურებულია სამწუხა. ეს ჩვენთვის ორმაგად ემოციური და მტკივნეულია. ჩვენ ოქტომბერშიც ვიყავით და პანდემიის გამო უკან დავბრუნდით, დავპირდით უკრაინელ მაყურებელს, რომ ჩვენ ჩამოვიდოდით უკრაინელებს. ჩახვალთ აუცილებლად. ერთ მაქნას და ეს მალე პირველივე შემთხვევისთანავე დავბრუნდებით. რაც შეეხება აგერ კადრში ჩანდა აპლოდისმენტები. მათ შორის იყვნენ პოლონელები, უკრაინელები და ქართველი ემიგრანტები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მზად ვიყავით პოლონეთში წასასვლელად ტრადიციული პროგრამით, რომელიც თავის დროზე შექმნა ანზორ ერქომაიშვილმა, და ფრიდონ სტულაბერიძის მიერ დადგმული ცეკვები არის. ჩავედით თუ არა ერთ პატარა დეტალს ვიტყვი. პირველ ღამეს მარტო ჩვენ ვიყავით სასტუმროში, 45 ფერკაციანი ჯგუფი გავემგზავრეთ. გათენდა დილა და უკვე სავსე იყო სასტუმრო უკრაინელი დევნილებით. მომენტალურად გადავაწყვეთ პროგრამა, შევისწავლეთ უკრაინული სიმღერაც, პოლონური სიმღერაც კი ქონდა მომზადებული, მაგრამ მაინც განსაკუთრებული პასუხის გვევლობით მომა კიდეთ და ცეკვა ხორუმი, რომელიც აღმოჩნდა კულმინაცია ამ ჩვენი საგასტროლო ტურნეზე, რომელიც უნდა შესრულებულიყო დღეს ჩვენს ეთერში, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა და ალბათ თქვენ შემომიერთებით, მეგობრებო. დღეს საქართველოს ჩამოასვენეს გამთენიისას გია ბერიაშვილი და დავით რატიანი, ჩვენი გმირები, ჩვენი ეროვნული გმირები და უბრალოდ საქართველოს და უკრაინის დროშები დახვდნენ ჩვენი მოქალაქე. თქვენი სურვილიც იყო, რომ ეს შეცვლილიყო პროგრამა და უხერხული იქნებოდა, ძალიან უხერხული იქნებოდა და ჩვენთან იცით რას ვიტყვი, რომ ჩვენ რო გვდომოდა აი ამ საგასტროლო ტურნეს რეკლამირება, აფიშირება და პიარი, რამენაირად მოახერხებდით პოლონეთიდან, როგორც სხვა საგასტროლო ტურნედან ტელევიზიებს ვაწვდიდით ექსკლუზიურ მასალებს, მაგრამ თავი შევიკავეთ ყოველგვარი ხმაურის გარეშე, სოლიდარობა გამოვუცხადეთ საკუთარ თავს, საქართველოსაც, უკრაინასაც და პოლონელებსაც და უხმაუროდ გამოვთქვით სურვილი გაგვეკეთებინა ეს უკრაინელებისთვის. მე წამოვიღე წერილი, ეს გადმოგვცეს კონცერტის შემდეგ, უკრაინელი მაყურებლის დაწერილი წერილი არის და ერთსაც ვიტყვი, როდესაც მთავრდებოდა კონცერტები, მე იშვიათად მახსენდება საქართველოში მაყურებელი დახვდეს არტისტს, მომღერალს თუ მსახიობს
an moțep aves concertis șemdec. Randeni Adamiani țiho darbas și indeni Adamiani hdeboda concertis șemdec. Hosfacer, sunt salke tema, ide zalim nișnelovani, arom mi-u hdeboda timsaro, omia mi-u hdeboda timsaro, aset mdgomareuba și ucrainis, kala kebi, tuiton ucrainele bit suțobe, namas helsrom, ai muzica, ragatam hedruli, patriotuli muzica, sultan gazdev, saem omsta, ai scadre biromel ce nahet, ucrainul de polonul ridroșe, arba udgeneliero, amas arconoda. Rad ce nu nagagoi că te bine am halchistuis. Tve bizgan mavlobași. Psihologiuri reabilitație. Tu când mua herhet am ursat, ci am uți de psi nomrit, musicaluri nomrit, da am concerte, romlebze, cestele podne în Ucraina, le macureble. Ești emoția. Tremlis gare și Italia. Mă curăm să facem un promes. Bileti, ce mu s-a sudat? Ce ni s-a concertat? Bileti, romanzeț, cam o hata. Ucrainii mă curăm să mă tau și cam o idee bună. Da, da, vitui rom. Acrat seria. Pașul bis, gadmoc se muliariz, dar pe nimic problema, bilete ce ați zis, dar ce un gadmoc ce este. Dar le-am argumit, am bilet ce, am bilet ce era, am prosurat ce era, am ansamblu staus, salian mi-a perebit, didim adloba ansamblu staus, am zis, istrom, es ramodeni mesati, guaciuca, dar cu ar sa cartolu, ga umarjos Ucraina. Europași, da, este și măsuri taha, pida pe ceai, rischeba ucrainele, tana de comisat, da, sahmare, da, trasti, da, ce. Homer, apele, băi, ce tana de goma, ce guzile gauke, tot ce ni helone, bit, ce ni culturit, este andemi, ce se zile belie, zalien, male mohtez, da, ședges, da, omate prom, organizația, tuiton, ramonet, denime, tristin, ce tana mogre xene, bataris. Ansamblu ხელოვნების აკადემია მარტვე, მარტვეში იძულებით გადაადგილებული პირები მობრძანდნენ და რამოდენიმე უკრაინელი გოგონა შევიფარეთ უკვე და ვაზიარებთ ქართულ ხელოვნებას. სწავლობენ ქართულ სიმღერას? ქართულ ცეკვას. ქართულ ცეკვას. ძალიან კარგი. აი ერთ ვირსკის ანსამბლთან დაკავშირებით ვიტყვი. ესე იგი ჩვენ 16 დღე ვიყავით პოლონეთში და თვალყურს რა თქმა უნდა ვადევნებდით ტელეეკრანებიდანაც და რამდენადაც ჩვენთვის პოლონური გასაგები იყო და უკრაინულ არხებსაც. Ik opoziția da saheli suplebo sectorii ar arsebob spero, ăla ert muștatari șecorului, da ideva ert suitului, ansamblu virskis moțep ave picebi, argamosulan, ucraini, da nisi ni ibrzuian, gogona moțep ave bigarides, conflictis zone, subspecia, da nisi ni rodesa stipili și ceamovlen, picebi ceamovlen, da gogoevi, da ce ni se ulat da uctevi, dar am arătat ce ni ansambli, e dar spune buliva, spune ea. Auzi, mi-am gândit să te sun, scoate bari, tiți ca au gnez pe limb soplia, ucrainele, mă rog, ăla speros, ăla. Ხელოვნება იქნება ეს თუ სამოდელო თუ მის უკრაინაც დგას იარაღით იმის პორტი იქნება ეს თუ აგერ მოცეკვავე ბიჭებით განან და იგჯენ თავისი სამშობლოსთვის და ამბობენ რომ არც ერთ გოჯმიწას არ დაუთმობენ არავის
Dar ce-i spune? Costumul ăsta cam ce am olentat. Dar ați în tavaria, mistes magalitim, telm soplios, ertat gomis, ertianobis, da, ai ucrainul erze gadaiara, ucrainul halse gadaiara, samtuharot, didi sishlis, da, dana gargis pasat, imuzar mazari, borot ebis, da, marcebam, rasat, cu ea ruseti. Da, ertat suicle, Gheorghi Zevit, Gheorghi Sareva Levoda Simhen, rogot samhatro, hemzvaneli, ise, zamovida, hemzvaneli. Am gastroze. Emoțiuri fonde, handa, handa, dați unde văd, dacă Gheorghi se ceaiți meu, da, ce-o hasta, mă îngărlepta, e tati, da, scena. Da, ai sulis cu ete, barați ceado, tu dați prieten sula berize, m-am sabrzolot sepoe, și cat magebuli. Rogurți mă îngărlep și asem emoțe ca aici, rodesați muhti modis, didi muhti modis, dar bazidan. Da, am asit hosla urebele. Handa han hteba, ai concert imidis dunet vera cueba ma urebele. Esi șuiatat hteba, magram hteba, magram. Pirueli ve musicaluri nombri, dar rodesat spehzet gas ma urebele. Da, mic cueba, mongreleps, da, moce cueps. Ai si o șem hteba, roce argui, da, des concerti, da, strut, concerti. Emoția, pe la zemniș melovania, sahio, bistis, artistis, da, gansa cu trebuit, aset situația și rodesat ai 8 km și 1000, da, tocmai n-am hal. Da, le-am dit, sakme gaakete, imitom rom ai israze chven laparakobdit da saubrobdit teli gadatsemis manzilze ro qvelam ragas tavisi aguri dado es arit tkveni aguri romelits am sakmeshi dade da velodebit ukrainuli ansamblis gastroleps tbilisi didi madloba amistvis da chveni gadatsemats upe dasasambrostas ratkmaunda zarmatebot gisurvat na ase da sulda dges khan shua dghe avtandro zalyan didi metsvitopro shemde khuchops uke shen shen chrilshi uke shen nishnel archevs gas mistem chvens maqvelobobs gvekneba uke amis ganqobats da saqiroebats Da, principiul și acolo, când am știut, ce s-a întâmplat, m-a întâmplat, ce s-a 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 întâmplat